პროტესტს არწყვეტენ სტუდენტები ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის უნივერსიტეტიდანაც, რომლებიც პირველები იყვნენ წინააღმდეგობრივ მოძრაობაში. ახალგაზრდები უნივერსიტეტის შენობაში არიან გამაგრებული, სადაც გაყალბებული არჩევნების გაპროტესტების პარალელურად საჯარო ლექციებსაც მართავენ. ამბობენ, რომ ბრძოლას იქამდე არ შეწყვეტენ, სანამ მიტაცებულ ხმას არ დაიბრუნებენ. მათ პროტესტის ხმას თამარ თედიაშვილი გაგვაგონებს, გვეტყვის რა ხდება უნივერსიტეტში და რას ამბობენ სტუდენტები. გისმენთ, თამარ. დიახ, სალომე, ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის ეს შენობა იყო პირველი საპროტესტო კერა. ეს ადამიანები იყვნენ პირველები, ვინც სტუდენტური ტალღა დაიწყეს. ერთი კვირის წინ სტუდენტებმა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და ასევე სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან განაცხადეს, რომ ისინი იწყებდნენ უწყვეტ პროცესს, უწყვეტ საპროტესტო აქციებს სხვადასხვა ფორმით და არ დანებდებოდნენ მანამ, სანამ არ მიაღწევდნენ მთავარ საწადელს, არ დაიბრუნებდნენ თავიანთ ევროპულ მომავალს. ერთი კვირის შემდეგ ისინი ამ სიტყვას პირნათლად ასრულებენ, ყოველ დღე ენაცვლებიან ერთმანეთს, ყოველ ღამე ათავენ ღამეს და პირველი დღეები იყო საკმაოდ რთული, როგორც თავად გვეუბნებიან, ბოლო პერიოდის განმავლობაში შედარებით მარტივი გახდა ეს პროცესი, თუმცა ეს ადამიანები, ვისაც ახლა თქვენ კადრში უყურებთ, ყოველ ღამით აქ ამ შენობის ფოიეში ათავენ ღამეს და ეს საკმაოდ რთულია. მათ აქვთ აქ საჯარო ლექციები, სხვადასხვა ჩვენებები ფეხბურთსაც მათ შორის აქ უყურეს და ამბობენ, რომ არაპირებენ დაღლას, არაპირებენ გაჩერებას და არაპირებენ პროტესტის შეწყვეტას, სანამ ქართული ოცნება არ დანიშნავს ხელახალ არჩევნებს. აქ ამ შენობაში ყველა შემსვლელი და გამომსვლელი უყურებს მათ პროტესტს, კითხულობს მათ ტრანსპარენტებს და ნათელია ის, რომ ისინი საკმაოდ მხნედ არიან. ახლა მათ ხმას, მათ სათქმელს კიდევ ერთხელ მოვასმენთ ჩვენს მაყურებლებს. სალომე, თქვენ იყავით პირველი სტუდენტები საქართველოში, ვინც კიდევ ერთხელ ძლავრად გააპროტესტა ის პროცესები, რაც 26 ოქტომბერს მოხდა. მას შემდეგ, რაც თქვენ ესე ღიად გამოხვედით და თქვით, რომ არაპირებთ გაჩერებას, თბილისში საკმაოდ დიდი მოძრაობა დაიწყო და კი ვიცით დღესაც, რაც ხდება თბილისის ქუჩებში, მათ შორის უნივერსიტეტებში. რა გინდათ უთხრათ აქედან თქვენს თანატოლებს, რა გინდათ უთხრათ საქართველოს მოსახლეობას და რას აპირებთ ასევე თქვენ? მოგესალმებით. პირველ ში უკვე მე7 დღეა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფოში ვიმყოფებით და ვიმყოფებით ისეთვე მუხტით, ისეთვე მოტივაციით, როგორც ვიყავით პირველ დღეს. თუმცა ანუ ძნელი არ არის, რომ ესე არის, იმიტომ რომ როდესაც უნივერსიტეტის კარებს შემოაღებთ, აქ დაინახავთ ახალგაზრდებს, რომლებიც არიან გულანთებული, რომელსაც უნდათ ევროპული მომავალი და მათთან ერთად ძნელია, რომ ეს მუხტი არ შეიგრძოთ. მე ვარ ძალიან ამაყი, იმიტომ რომ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაჩნდა ის ნაპერწკალი, რომელიც დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით გაღვივდა და ანთია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ცესხლი არ ჩაქრება ჩვენს გულებში, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ მივახციოთ ჩვენს შედეგს და ჩვენ მიზანს ანამ არ იქნება მიღწეული, მანამდე ვიქნებით აქ, გავათენებთ უნივერსიტეტში და გამოხატავთ ჩვენს პროტესტს. როგორც იცით, ვარ საგანმანათლებლო გარემოში, შესაბამისად ჩვენ სხვადასხვა აქტივობები დაგვეგმეთ, მათ შორის საჯარო ბიბლიოთეკა გვაქვს მოწყობილი და ნებისმიერ ადამიანს, მსურველ სტუდენტს, რომელიც არის ან არ არის ჩვენთან ერთად, შეუძლია მოვიდეს, წაიკითხოს წიგნები, ასევე ლექტორები გვიტარებენ საჯარო ლექციებს და მინდა გადაუხადოთ თითოეულ მათგანს მადლობა, რომელიც ჩვენთან მოდის და ვიკითხავს ლექციებს. და მოკლედ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეს ბრძოლა გამოიღებს შედეგს და ჩვენ ერთ დღესაც გავაგრძელებთ ევროპულ საქართველოში. მადლობა. ასეთი ამაღლებული მუხტია ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ლექტორების ჩართულობის შესახებ რომ გითხრათ, საჯარო ლექციები იყო, გუშინაც იყო საჯარო ლექცია, რამდენად მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა და ასევე რა სირთულეები ახლავს უკვე მე7 ღამის გათენება მოგიწევთ დღეს საკმაოდ რთულ პირობებში, მიუხედავად თქვენი კარგი განწყობისა, აქ საკმაოდ რთული პირობებია, მაგრამ მაინც ხართ ყოველ ღამე და ხართ ძალიან კარგი განწყობით თან. რამდენად რთულია ეს პროცესი და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი პედაგოგების და ლექტორების ჩართულობა? მოგესალმებით. პირველ რიგში იქიდან დავიწყებ, რომ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებიდან ის მუხტი, საპროტესტო მუხტი, რაც წავიდა თბილისში, ნიშნავდა იმას, რომ გაერთიანებული იყო სამოქალაქო საზოგადოება და პროტესტი გამოხატულიყო უფრო მკვეთრად. შედეგიც დაიდო რეალურად, რომ უკვე მეორე დღე ათენებენ თბილისშიც და გვერდდებიან სხვადასხვა უნივერსიტეტები. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო მათ, ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბათუმში მყოფ პატარა სტარტაპს, ბუქშოპს, ბუქ-კაფეს, რომელმაც საკვებით მოგვამარაგა და დიდი მხარდაჭერა გამოგვიცხადა და ასევე სულაკაურის გამომცემლობას, ციგნებით შე
გვამკო მოკლედ დაგვასაჩუქრა. რაც შეეხება ლექტორების მხარდაჭერას, რეალურად დიდი რაოდენობით არ ხდება მხარდაჭერა, თუმცა ის ლექტორები, რომლებიც ცდილობენ რომ მუდმივად მოვიდნენ, გაგვესაუბრონ, გაგვამხნევონ და ასე შემდეგ, მათი ეს პატარა მხარდაჭერაც კი ჩვენთვის მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მუხტი შევინარჩუნოთ და ეს მუხტი გადავცეთ საბოლოოდ სხვა უნივერსიტეტებს და თბილისში საპროტესტო აქციაზე მყოფ ადამიანებს. მადლობა. ლინდა, თქვენ ამ ადამიანებთან ერთად იყავით ასევე ერთ-ერთი პირველი, რომელიც პირველივე ღამიდან აქ ხართ. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს ყველა აქ მოსვლაზე თქვენ აქ ხართ. ამ ადამიანებთან ერთად, რა თქმა უნდა, რა სირთულეები ახლავს ამას და იმედი, მიზანი, მოლოდინი როგორია თქვენი? რა ელოდებით? რა იქნება? გაიგონებს თუ არა ხელისუფლება თქვენს ხმას? კი ბატონო, როცა პირველად გადავწყვიტეთ უნივერსიტეტში შემოსვლა, ფიქრობდით გამოვიდოდა თუ არ გამოვიდოდა, მაგრამ რაღაცის იმედი გქონდა და როცა შემოვედით და მოვედით აქამდე, ესე იგი გამოვიდა და ყოველად არ არის ნათქვამი, რომ კაცი იმედით სოცხლობსო. ჩვენმა მუხტმა გამოიწვია მთელი საქართველოს გამოღვიძება, ერთგვარი გამოფხიზლება იყო ეს, შემოგვიერთდა ძალიან ბევრი უნივერსიტეტი და შესაბამისად სწორედ ამიტომ ამორჩიეთ ეს გარემო პროტესტისთვის, რადგან სტუდენტი და ზოგადად ახალგაზრდა არის ამ ქვეყნის საფუძველი და მისი ხმა არის მნიშვნელოვანი, რადგან მომავალი ჩვენია და მომავალში ჩვენ უნდა ვიყოთ სათავეში, ამ ქვეყნის სათავეში. რაც შეეხება შედეგს, ფიქრობ, რომ დადებით შედეგზე გავალთ და მივაღწევთ მიზანს, რადგან ჩვენ ყოველდღე გვემატება გულანთებული ახალგაზრდების, ყოველდღე გვემატებიან გულანთებული ახალგაზრდები და აუცილებლად გავიზრდებით და ასევე მიმართავ ყველას, რომ შემოგვიერთდით, დადეგით ჩვენს გვერდით და ერთიანობით ყველაფერს შევძლებთ. მადლობა. თქვენ უსმენთ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს, ადამიანებს, რომლებმაც, როგორც იცით, პირველებმა ერთი კვირის წინ დაიწყეს სტუდენტური საპროტესტო ტალღა. ისინი ამბობენ, რომ არ აპირებენ გაჩერებას, საკმაოდ იმედიანად არიან. ამ მათი ხმა უკვე თელმა საზოგადოებამ ძალიან კარგად გაიგო, მათი სათქმელი კარგად გაიგო. ისინი მადლობას უხდიან იმ მოქალაქეებს, რომლებიც ამ პროცესში მხარს უჭერენ საკვებით და სხვადასხვა საჭირო ნივთებით და აქ შეკრებილი ახალგაზრდები ამბობენ, რომ გაჩერდებიან მანამ, სანამ არ მიაღწევენ მთავარ საწადელს, არ დაიბრუნებენ ევროპულ არჩევანს, რომელიც ქართულმა ოცნებამ 26 ოქტომბერს არჩევნების გაყალბების წაართვა მათ.